იპოვა რა ხდებოდა განმუხურში მაშინ, როდესაც იქ რუსი მშვიდობის ყოფელები შეიჭრნენ და ქართველი პოლიციელები დააპატიმრეს. ფიზიკური ანგარიშსწორების კადრები თავად რუსმა სამხედროებმა გადაიღეს. პირველი, ვინც სოფელში შეჭრილ რუსებს წინააღმდეგობა გაუწია, სწორედ ქართველი ძალოვანები იყვნენ. სამშვიდობოები დღეს განსაკუთრებული სისასტიკით უსწორდებოდნენ ქართველ სამართალდამცველებს. თქვენ ახლა სწორედ ამ კადრებს ხედავთ. ეს მასალა რუსთავი 2 ზუგდიდის ბიუროს ხელმძღვანელს ემა გოგოქიას იმ დროს ჩაუვარდა ხელში, როდესაც რუს სამხედროებთან საკუთარი ვიდეო მასალისთვის იბრძოდა. სამშვიდობოებმა დღეს კურიერის მიერ გადაღებული ვიდეო მასალის ჩამორთმევა გადაწყვიტეს. ფიზიკური დაპირისპირების დროს ემა გოგოქიამ რუსი ჯარისკაცებისგან ის კადრებიც მოიპოვა, რომელიც თავად სამშვიდობოებმა გადაიღეს. Нормально говори. Как говорить с тобой? Нормально, человек. А я с тобой как говорю? Я вам говорю. Да все, сказали, да все. Руки убери меня. Чего ты? Идите. Поехали. Право нахуй, блядь! Назад нахуй, блядь!